მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიოს ისტორიაში, მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, ჩვენ შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი დავაკეთოთ. დღეს ჩვენი თემაა უკრაინა, მითები და რეალობა. რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმარია ვალერი ჩეშილაშვილი, პოლიტიკური ანალიტიკოსი, ადამიანი, რომელიც მე მგონი უკრაინის სპეციალისტი ნომერი 1 არის საქართველოში, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტა ყავს უკრაინის სპეციალისტები და ადამიანები, რომლებიც არიან დაინტერესებული. და დავიწყოთ იმით, რომ ერთი თვით ამასე დარჩა არჩევნებამდე უკრაინაში. რაზე არის ეს არჩევნები? ანუ რა წყდება ამ არჩევნებზე? ადრე იანუკოვიჩი და ტიმოშენკო. გასაგები იყო, რომ წყდებოდა ორიენტაციის რაღაც საკითხი, პრორუსული, ანტირუსული. იუშენკო თავის დროზე და მაიდანის რევოლუცია პირველი ისის რაღაც ორიენტაციის საკითხი, ეხლა გადაწყვეტილი არის და ეს არჩევნები დღეს რა არის ძირითადი საკითხი ამ არჩევნების თქვენი აზრით? გამარჯობა გელა, დიდი მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში. ყოველთვის დიდი პატივია შენთან მოსვლა და დიდი მადლობა ახლა რამდენად კარგი ექსპერტი ვარ ეს ასე ვთქვათ, განსაჯოს მაყურებელმა. რა თქმა უნდა, ბევრი რამ მაკავშირებს უკრაინასთან, დიდი ხანი ვიმუშავე მათ, ბევრი მეგობრები მყავს, უნივერსიტეტის დავამთავრე. და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ უკრაინა არის თავისთავად მნიშვნელოვანი კი არა, საერთოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა რეგიონალური თუ მინდა ევროპული თვალსაზრისით. იმიტომ რომ დიდწილად თუ მნიშვნელოვანწილად არა, უკრაინაზე არის დამოკიდებული, როგორი იქნება ეს პოსტსაბჭოთა სივრცე, რასაც ჩვენ ვამბობთ, რაც მე არ მომწონს ეს ტერმინი და უკვე რამოდენიმე ინტერვიუში შევთავაზე საზოგადოებას ახალი ტერმინი პოსტტოტალიტარული სივრცე. იმიტომ პოსტტოტალიტარული, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი იყო ტოტალიტარული ქვეყანა, რუსეთი ჯერჯერობით არ არის ტოტალიტარული, მაგრამ არის ავტორიტარული. მაგრამ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დაბრუნდეს ამ ტოტალიტარულ სივრცეში. ამიტომ ვფიქრობ, რომ პოსტტოტალიტარული სივრცე უფრო ადეკვატურად გამოხატავს იმ თავისებურებებს, რაც ახასიათებს, ასე ვთქვათ, იმ არეალს, რასაც ჩვენ პოსტსაბჭოთას ვეძახით და მივეჩვიეთ ამას, მინდა რომ ეს, ასე ვთქვათ, შევცვალოთ. გარკვეულწილად გერმანიაც არის პოსტტოტალიტარული სივრცე მაშინ. არა, ის არის პოსტტოტალიტარული მაშინ. ხო, იმიტომ რომ გერმანიამ უკვე გაიარა ის გზა, რომელიც ადასტურებს და იძლევა გარანტიას ყველასთვის, რომ არასდროს გერმანია არ ხარ დაბრუნდება და იქ არ იქნება და ეს გარანტიები რუსეთთან მიმართება ჩვენ სამწუხაროდ არ აქვს. ხო. ამიტომ უკრაინაზე ეს არის დამოკიდებული და ამიტომ უკრაინის არჩევნები ჩვენ არ უნდა განვიხილოთ მხოლოდ როგორც უკრაინის შიდა პოლიტიკური მოვლენა. ეს არის არჩევნები, რომლის შედეგებიც იქონიებს გავლენას საერთოდ რეგიონალურ, ასე ვთქვათ, ურთიერთობების მოწყობაზე და აისახება კონკრეტულად ჩვენ ბეძეთს. იმიტომ რომ ჩვენ და უკრაინას გვაქვს ზიარი საგარეო პოლიტიკური მიზნები, ეს არის ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანება და ამ მიზნის მისაღწევად, რა თქმა უნდა, ჩვენი შეთანხმებული ასე ვთქვათ, დღის წესრიგი და შეთანხმებული მოქმედებები ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რა ხდება უკრაინაში, რისი არჩევნები? ეს არის უკრაინის, მე გეთანხმები იმაში, რომ ადრე იყო, ასე ვთქვათ, ეს არჩევნები თუ გავიღოს. სხვათა შორის ეს მეტნაკლებად გავს აი 94 წელს არჩევნებს კრავჩუკსა და კუჩმას შორის. იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს იყო განსხვავებული პოლიტიკური ფიგურები, მაგრამ ორივეს ჰქონდა ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული უკრაინის მიმართ პატრიოტული განწყობა და შესაბამისად ეჭვს არ იწვევდა, ვიღაცეებში კუჩმა უფრო პრორუსულად არ ითვლებოდა და არა, ჩანდა რომ თითქოს პრორუსულია, მაგრამ კუჩმა ნამდვილად რამ გააკეთა რეალურად უკრაინისთვის, მისი სახელმწიფოებრივი ჩამოყალიბებისთვის, კონსტიტუცია, გრივნა, პარლამენტარიზმი თუგნებავ და ბევრი რამ. ბევრი შეწყვეტილია უკრაინა რუსეთი არ არის. ხო, უკრაინა ნირასია, ხო, სხვათა შორის რომელმაც ძალიან გააღიზიანა. და ეს ყველაფერი მოახერხა ისე, რომ რუსეთთანაც ნორმალური ურთიერთობები აწყო. 97 წელს მოაწერა ხელშეკრულება რუსეთთან კეთილმეზობლური და პარტნიორული ურთიერთობების თაობაზე, სადაც ძალიან კარგად იყო უზრუნველყოფილი უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა, საზღვრების ურღვეობა და ასე შემდეგ.
რამაც ვერ უშველა უკრაინას, მაგრამ ეს კუჩმაზბრალი ხო არ იყო. მოკლედ, დღეს არის არჩევანი იმაზე, თუ როგორი სახელმწიფო, რამდენად შედგება უკრაინის სახელმწიფო და რამდენად გამოიყენებს ის და ასე ვთქვათ, მოახდენს რეალიზაციას იმ ამომწურავი პოტენციალის, რომელიც უკრაინაში რეალურად არსებობს. ასე თუ ისე უკრაინა როგორც ჰომოგენური სივრცეას ერთიანი სახელმწიფო როდია რომ არსებობს. ამბობენ სამ უკრაინაზე ხანდახან, ამბობენ 4 უკრაინაზე, ანუ ერთი უკრაინა და დასავლეთ უკრაინა აბსოლუტურად პროევროპული, პროევროპული, კი არა, ევროპული. ლვოვი პრინციპში ევროპაა. მეორე სამხრეთი არის ცენტრად უფრო ოდესას დავასახელებდი და მესამე აღმოსავლური ეს დონეცკი ის რაც ხდება კიევისით. ნუ ხანდახან გამოყოფილი არის მეოთხე ცენტრიც კიევი. კიევი და მინდამოებში. თქვენი აზრით ეს არის ეროვნული რაღაც განვითარების პროცესი, ბუნებრივი სხვადასხვა პაზლების თუ ის რაც შერჩა იმ საბჭოური პერიოდიდან. რომ ხარკოვი იყო თავისუფლად უკრაინის დედაქალაქი იყო ხარკოვი. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ უკრაინა როგორც ჩამოყალიბდა, ეს იყო რთული ისტორიული პროცესის შედეგი. ხო? და გეთანხმები აბსოლუტურად იმ შეფასებაში, რომ ეხლა უკრაინა არის გაცილებით უფრო ჰომოგენიური ვიდრე 2014 წლამდე, რაც მოხდა, ასე ვთქვათ, რუსეთის აგრესიის შედეგად, ყირიმის ანექსიის, აღმოსავლეთ უკრაინაში ომის და ამის შემდეგ, აი ამ პროცესების შედეგად, რა თქმა უნდა, უფრო ჰომოგენიური გახდა. ამის შედეგი არის ის, მათ შორის, რომ უკრაინის საზოგადოებაში ყალიბდება მყარი კონსენსუსი ნატოს და ევროკავშირის მხარდაჭერის თვალსაზრისით, კონსტიტუციური შესაბამისი ცვლილებებიც იყო პოროშენკოს მიერ ინიციირებული და დამტკიცებული. ამიტომ დღეს, რა თქმა უნდა, მაინც არის განსხვავებული უკრაინა. მე ცენტრს და დასავლეთს მაინც გავაერთიანებდი ერთ სივრცეში. ანუ კიევი ყოველთვის იყო პროევროპული და პროდასავლური და კიევი და ინტელიგენცია, რომელიც კიევში იყო და opinion maker-ები, რასაც ჩვენ ვეძახით, ვინც კიევში იყვნენ, ხო ძირითადი ყველა იყო, ასე ვთქვათ, უკრაინის ნამდვილი, ასე ვთქვათ, გულანთებული პატრიოტი შემიძლია ვთქვა და კიევი ცენტრი და დასავლეთი იყო, ასე ვთქვათ, ის კონკრეტული მიმართულების მხარდამჭერი საზოგადოება. ხო, რა თქმა უნდა, აღმოსავლეთი და სამხრეთი გამოირჩეოდა, მაგრამ ეს ფაქტორები გარკვეულწილად ახლა მოიხსნა. ეხლა აღარ არის საუბარი არჩევნებში ეს თემა დასავლეთის ორიენტაცია თუ აღმოსავლეთ ეს თემა არ არსებობს. ეს ეტაპი უკრაინამ დღეს რაც მდგომარეობაში არის, ამ უკრაინამ ეს ეტაპი გაიარა. ეხლა ლაპარაკი არის მთავარი თემა არჩევნებზე არის ის, თუ ვის როგორ ესმის უკრაინის წარმატება და ვინ არის მზად რომ ასე ვთქვათ პასუხი გასცეს შიდა და გარე გამოწვევებს. შიდა გამოწვევები ეს არის კორუფცია, უმუშევრობა, მექრთამეობა, ოლიგარქების ასე ვთქვათ ზედმეტი ზეგავლენა უკრაინის საზოგადოებაში და ასე შემდეგ. გარე გამოწვევები, რა თქმა უნდა, ერთი და მთავარი, ის რომელიც ჩვენც აგვაქვს, ერთი და მთავარი საგარეო გამოწვევა შეიძლება ერთი არა, მაგრამ უმთავრესი, რომელიც ჩნდება ყველაფერს. ესე იგი, რუსეთის ფაქტორი რომ მოიხსნას და რუსეთიდან მომავალი საფრთხე უკრაინის და საქართველოს მიმართ, ჩვენ შეიძლება პატარა საფრთხეები დავინახოთ აქა-იქ, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ უფრო მეტად ვიდრე უკრაინა. სხვათაშორის გეთანხმები ჩვენ უფრო მეტად ვიდრე უკრაინა, მაგრამ დღესაც ასე ვთქვათ ჩვენთან არ აღიქმება საგარეო საფრთხე რომელიმე, ვთქვათ, იმიტომ რომ ეს იმდენად დიდია და იმდენად მტკივნეულია და იმდენად აი ეს ყოველდღე გვაწუხებს ეს მცოცავი ოკუპაცია, ეს ხალხის გატაცება და შემდეგ რომ ჩვენ სხვა რამის ყურადღებას არც ვაქცევ და ალბათ სწორიც არის. მოვადრო და ალბათ სხვა ღმერთმა ქნას რომ მოიხსნეს ეს მთავარი საფრთხე და გადავიდეთ ასე ვთქვათ პატარა საფრთხეებზე. ამიტომ უკრაინაში ეს არის მთავარი, ვის როგორ ესმის უკრაინის სახელმწიფოს არსი და ვინ როგორ ხედავს უკრაინის შემდგომ განვითარებას. ამ და რა მოდელის სახელმწიფოზე ლაპარაკობენ ესა თუ ის კანდიდატები. ეს ხოთაშორის თქვენ ოლიგარქები ახსენეთ და რა მოდელის სახელმწიფო დღეს ასე თუ ის უკრაინა წარმოადგენს მოდით თქვენ ტერმინს კლასიკურ პოსტტოტალიტარულ მოდელს, სადაც ეკონომიკური ინტერესები
გარკვეული ფინანსური ჯგუფების და პიროვნებების არის პირდაპირ მიბმული ხელისუფლებაზე და პოლიტიკურ გავლენაზე ალბათ თუ იმის ჯგუფის ხო ზიან პირდაპირ აზიან ბიუჯეტს თქვათ ენერგეტიკა ვიყოთ ენერგეტიკა ყოველთვის იყო ახმეტოვის პრეროგატივა უკრაინაში ასე ვთქვათ სხვადასხვა დარგებს და ასე შემდეგ და არის ახმეტოვი აღმოსავლეთში ცენტრში არის იგივე დაყოფით რა ცენტრში არის კალამოისკი ცენტრში და იმაში სამხრეთში კალამოისკი და ესეც კიევში და ცენტრალურ უკრაინაში პარაშენკო და ლვოვში ბალოგა მე მესმის რომ ეს არის ძალიან პირობითი არის დაყოფა რამდენად გეჩვენებათ ეს ადეკვატური ну ჯერეთი გელა მე რას ვიტყოდი იცი რომ უკრაინა ისევე როგორც საქართველო იმ პოსტტოტალიტარული სივრცის მსხრევის შედეგად აღმოცენებული სახელმწიფოებია, მაგრამ მემკვიდრეები იმ პოსტტოტალიტარული სისტემის არ არის ეს ორი სახელმწიფო. ამის მემკვიდრე არის რუსეთი. რომელიც არ მალავს ამას, პუტინმა ძალიან გასაგებად ჩამოაყალიბა თავისი უმთავრესი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი, რომ საბჭოთა კავშირის რღვევა, ნგრევა იყო მე-20 საუკუნის უმთავრესი გეოპოლიტიკური ტრაგედია, ხო? და ყველაფერს აკეთებს თავის ასე ვთქვათ ამ კონცეფციის შესაბამისად, რომ რაღაცნაირად აღადგინოს ეს სივრცე. თან აღადგინოს იმ მეთოდებით და ისე ააწყოს, როგორც შიგნით, ასევე გარეთ, მე შიდა და გარე პოლიტიკას გულისხმობ, როგორც რა პრინციპებიც იყო აწყობილი პრაქტიკულად საბჭოთა კავშირი, ხო? ამიტომ ეს პოსტ თუ ასე გაგრძელდა, ხო? ეს პოსტ შეიძლება ჩვენ საერთოდ მოვაცილოთ ამას და რუსეთი გადავიდეს ისევ იმ ხარისხში როგორც ხო, მაგრამ უკრაინა და საქართველო და სხვა დანარჩენი ქვეყნები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან განსხვავებული ქვეყნებია ეს ყველა, ხო? ბალტიის ქვეყნები არის სხვა, უკრაინა, მოლდოვა, საქართველო სხვა, ბელორუსი სხვა, ცენტრალური აზია სხვა და ასე შემდეგ ჩვენ სხვა განზომილებაში უნდა განვიხილოთ ეს ჩვენი ბედი. ეხლა რაც შეეხება ოლიგარქების გავლენას უკრაინაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია ეს გავლენა. ყველა კანდიდატის, ასე ვთქვათ, უკან მოიაზრება ეს ოლიგარქიული ჯგუფები, ან ოლიგარქები. ეს იმის შედეგია, რომ რა თქმა უნდა, უკრაინაში არ არის ჩამოყალიბებული მისთანა სივრცე, რომელიც უზრუნველყოფდა თავისუფალ კონკურენციას, ასე ვთქვათ, საბაზრო პრინციპებს ბოლომდე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე არის ეს მეკრთამეობა, კორუფცია, აქედან გამომდინარე არის ჩრდილოვანი ეკონომიკა და ის ყველაფერი, რაც აწუხებს დღეს უკრაინის საზოგადოებას და ეს არის კითხვები, რომელზეც უკრაინის საზოგადოება დღეს ითხოვს პასუხებს. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამ კითხვებზე ჩამოყალიბებული პასუხების შედეგად იმჯელებს ალბათ უკრაინელი ამომრჩეველი იმის თაობაზე, თუ ვინ მოხვდება მეორე ტურში. ამიტომ, ჯერჯერობით პროგნოზის გაკეთება ძალიან რთული არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ რამოდენიმე ფაქტორი, ასე ვთქვათ, უკვე გამოიკვეთა. ერთი ის, რომ აუცილებლად იქნება მეორე ტური. ამ მეორე ტურში აუცილებლად გავა ორი კანდიდატი. და ეს ორი კანდიდატი უნდა უკრაინელმა საზოგადოებამ აირჩიოს სამი ფიგურისგან, ხო? ეს არის მოქმედი პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო, ცნობილი, ასე ვთქვათ, ოპოზიციონერი იულია წიმოშენკო და აბსოლუტურად ახალი ფიგურა, რომელიც ეხლახან გამოჩნდა პოლიტიკურ ასპარეზზე, შოუმენი ვლადიმერ ზელენსკი. ძალიან მიყვარს ეს მსახიობი, მაგრამ როგორც მსახიობი. სხვათა შორის მეც მიყვარს როგორც მსახიობი, ძალიან ნიჭიერი ადამიანია. ამ სამიდან სხვათა შორის მარტო ზელენსკის არ ვიცნობ. ვიცნობ ბატონ პრეზიდენტს და ვიცნობ იულია წემოშენკოს. იულია წემოშენკოს ბოლო, ასე ვთქვათ, მის სტრატეგიის წარდგენაზეც ვიყავი დაპატიჟებული როგორც ექსპერტი, ქონდა იქ საშუალება რომ გამოსულიყავით ამ საგარეო პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, კომპონენტის კონტექსტში. საინტერესო წინადადებები მქონდა სხვათა შორის, ერთი წინადადება მქონდა, რომ ეგრეთ წოდებული ნორმანდიის ფორმატი შეცვლილი იყო ბუდაპეშტის ფორმატით, რაც აბსოლუტურად
ნორმალური და მისაღები ბუდაპეშტის ბოდიში მემორანდუმთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა და იქ რა თქმა უნდა უკრაინა მიიღებდა სერიოზულ უპირატესობას, ლოგიკურია, მაგრამ აქ ორი ფაქტორია, ერთი ის რომ იქიდან ითიშებოდა გერმანია შესაბამისად ამისთვის იყო მოსაძებნი რაღაც მოდუს ვივენდი და მეორე რა თქმა უნდა ამას არ დაეთანხმება არანაირ შემთხვევაში რუსეთი თავისი იმის გამო ეს სხვათა შორის ღიად ვილაპარაკეთ მაშინ ჩვენ კონფერენციაზე მარტო მე არა სხვა ექსპერტებმაც და ასეც მოხდა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს იმიტომ რომ ამ გაჟღერების შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა რომ ჩვენ გვაქვს ნორმანდიის ფორმატი ამიტომ არ არის საჭირო ახალი რაღაცების მოფიქრება და ასე შემდეგ მაგრამ თავისთავად ესეც არის უკვე მოგება იმიტომ რომ შენ წინადადებაზე ამისთან ნორმალურ და ასე ვთქვათ გახსნილ წინადადებაზე ხო პირველ რიგში დაიღო ბუდაპეშტის მემორანდუმი ამიტომ გასაგებია რომ უნდა მოეთხოვოს პასუხი იმათ, ვინც იყო გარანტორები ამ ბუდაპეშტის მემორანდუმის და ეს მარტო რუსეთი არ იყო. ხო, ეს სხვა ქვეყნებიც იყო. დიდი ბრიტანეთი. მოკლედ ცოტა გაგვიგზავნა ტიმოშენკოს საუბარი, ზელენსკის არ ვიცნობ, მაგრამ სხვათა შორის რო აკვირდები მის კამპანიას, ძალიან საინტერესო და გასაგებ გზავნილებს აქვს ადგილი მის კამპანიის ფარგლებში. მაგალითად, ის ამბობს რომ მე მოვდივარ მხოლოდ ერთი ვადით. და ამ ერთი ვადის შემდეგ მე უნდა გადავაბარო ხელისუფლება პოლიტიკოსების ახალ თაობას. ეხლა ერთი ვადით მოდის თუ ორი ვადით რამდენი ეს არის, მაგრამ დღეს ეს არის ძალიან მომგებიანი ლოზუნგი, ხო? ამბობს რომ მე ძალიან გავამატებებ პრეზიდენტის იმპიჩმენტის კანონს. იმიტომ რომ უნდა კონდეს ხალხს უფლება რომ იმპიჩმენტი მე მოვხსნი იმუნიტეტს, პრეზიდენტის იმუნიტეტს, დეპუტატების და ასე შემდეგ რომ მე ყველა საკითხს გადავაწყვეტავ რეფერენდუმის სახით ხალხს დავეკითხები ნებისმიერ მსხვილ საკანონმდებლო ინიციატივაზე ასე და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან გასაგებია. იცით რა, უკრაინის პოლიტიკური სივრცე ყოველთვის იყო რაღაც მეტნაკლებად ასე ვთქვათ ჩაკეტილი. რა იქ იყო რაღაც პოლიტიკური ელიტები, რომლებიც შიგნით ესე იგი აყალიბებდნენ ამ თავის პოლიტიკურ მოსაზრებებს, სტრატეგიებს, იდეებს და რაღაცა მე ამას თავაზობდნენ უკრაინულ საზოგადოებას. ეს გრძელდება უკვე 25 წელიწადია, უფრო მეტიც, ხო? ამით ცოტა დაიღალა უკრაინის საზოგადოება. ეს ახალი მიდგომა, რომ მე კი არ ვაყალიბებ და გთავაზობ თქვენ, არამედ თქვენთან ერთად ვამუშავებ. მე ასე ვთქვათ, მინდა პოლიტექნოლოგიური თვალსაზრისით ვამბობ ახლა, რომ ეს გასაგებად გაცილებით გასაგებია, გაცილებით ასე ვთქვათ, მიმზიდველი ახლა ახალია. ხო. ამიტომ მე მესმის ახლა რომ ალბათ ბატონი პრეზიდენტიც მოქმედი ბატონი პეტრო პოროშენკო და მთავარი ოპოზიციონერი იულია ტიმოშენკო ორივე ალბათ ფიქრობს რომ ზელენსკისთან მათი პაექრობა მეორე ტურში იქნება პრაქტიკულად მათ სასარგებლოდ გადაწყვეტილების მიღება. მაგრამ მაგრამ გამოდის რომ ერთ-ერთი ვერ მოხდება იქ. ზელენსკისთან. ხო და ამიტომ აი ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ ეს პასიანსია ასე რომ ვთქვათ. ხო, ერთი რამი დგავს ქართულ არჩევნებს ძალიან ბევრი კანდიდატია. ხო, დაახლოებით იმდენივე როგორც ჩვენთან, ჩვენ მაინც 1000 მოსახლეზე ჩვენ ვაჯობეთ რა თქმა უნდა, მაგრამ იქაც დაახლოებით 50-მდე კანდიდატია, მაგრამ რეალურად თუ ვისაუბრეთ, ეს არის აი ამ სამ კანდიდატს შორის ბრძოლა, თუ არ მოხდება რაღაც გაუთვალისწინებელი, თუ არ მოქმედება რაღაც დამატებითი ფაქტორი, რომელიც ვფიქრობ, რომ შეიძლება არ უნდა იყოს გამორიცხული ბოლომდე. ზელენსკის გავჩერდეთ ცოტა ხნით კი გასაგებია რომ მშვენიერი სერიალი იყო სლუგანარო და იქ ზუსტად საპრეზიდენტო არჩევნებზე რომ შემთხვევით მოხდა იქა და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ კი ვიცით რომ შემთხვევითობა ამ სიტუაციაში გამორიცხული არის ზელენსკის უკან დგას კალამოვსკი. კალამოვსკის ფიგურა ძალიან ჩემთვის პირადად ძალიან სიმპათიური არის, იმიტომ რომ თავის დროზე კალამოვსკიმ თქვა პირდაპირ გადაარჩინა უკრაინა, იმიტომ რომ დნეპრზე გააჩერა ეს მცოცავი თუ რა აგრესია შემოტევაში ეს იყო რაღაც საშინელება და მაშინ დარღვეული იყო ყველა ინსტიტუტი აბსოლუტურად უკრაინა ვერ ეწინააღმდეგებოდა რუსეთს და პრაქტიკულად საუბარი მიდიოდა ნავარასიის პროექტზე, ანუ ოდესამდე იქნებოდა ის რაც არის ახლა ლოკალიზებული დონეცკის და ლუგანსკის ოლქში, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ზუსტად კალამოვსკიმ შექმნა ეს
დაბრაბატს რომ უძახიან, ანუ მოხალისეების ბატალიონები და მე ინტერესები კალამოისკის და პარაშენკოს ეს უკვე ფსკის ოლიგარქიული ერთმანეთს დაედაქნენ და მათ შორის სხვათა შორის ჩვენმა მესამე პრეზიდენტმაც მიიღო ამ ბრძოლაში საკმაოდ სერიოზული მონაწილეობა ოდესაში კონკრეტულად კალამოისკის ინტერესების ასე ვთქვათ შესაკვეთად. მაგრამ ფაქტი არის რომ ზელენსკი არის კალამოისკი. პარაშენკო არის პარაშენკო, ხო? ტიმოშენკო? Ну, მოდით ასე ვთქვათ, ესე იგი ზელენსკი მე მგონი ბოლომდე, რა თქმა უნდა, ის ბიზნეს პარტნიორია კალამოისკის, რა თქმა უნდა არის ალბათ მასზე დამოკიდებული რაღაც ხარისხით. ხო, მაგრამ ზელენსკი არის მარტო კალამოისკი, ეს ცოტა სათუო განცხადება, იცი გელა, იმიტომ რომ ჯერ ერთი მარტო კალამოისკი შეიძლება არც არის. შეიძლება სხვაებიც უჭერენ მხარს. ისე ღიად არა როგორც კოლომოისკი მაგალითად, რომელიც ასე ვთქვათ, ასევე ღიად მას მხარს არ უჭერს. მაგრამ ზელენსკი არის თვითონ საკმაოდ დიდარი ადამიანი. და შექმნა თავისი ასე ვთქვათ შოუ იმპერია, რომელიც არის ძალიან წარმატებული. და თუ მაგალითად უკრაინის საზოგადოებაში არსებობს უამრავი კითხვები სხვადასხვა ოლიგარქების მიმართ, აი ზელენსკის მიმართ თუ საიდან იშოვა ფული და საიდან მილიონები და როგორ გახდა მდიდარი ადამიანი, არავითარი კითხვები არ არის. ანუ არაიგივებენ კალამოისკისთან. აიგივებენ და თვითონაც რა თქმა უნდა ერთი აძინ პლუს აძინ ეს არხი არის კალამოისკის არხი, გამოდის ზელენსკი იმასაც, მაგრამ ეს ამს კი ბატონო მე მაქვს თავი ჩემი პარტნიორული ურთიერთობები კი, მაგრამ ჩემ გადაწყვეტილებებში ის არ ერევა. და როცა ეუბნებიან რომ როგორ დაადასტურებ ამას, ნუ მე ისეთივე მწარე სკეჩებს ვდგამ კალამოისკიზე, როგორც პარაშენკოზე ან ტიმოშენკოზე და ამით არაფრით არ გარიჩება. არა, ეგ თავისთავად ნუ. მაგრამ ესეც შეიძლება ძალიან ჭკვიანად აწყობილი ასე ვთქვათ ის არის, ხო? მაგრამ მე ახლა რას ვამბობ, რომ თვითონ ზელენსკის ფულის მიმართ არ არის კითხვები, ის იხდის გადასახადებს, აქვს თუ ვინმეს აქვს გამჭვირვალე ბიზნესი, ხო? ეს ალბათ არის ზელენსკი. ნუ და ეს მის სასარგებლოდ მოქმედებს და სხვათა შორის აი მისი აზროვნების სტილიც არის ძალიან რაღაც აი ეხლა ბოლო დღეებში აგორდა მის წინააღმდეგ რაღაც ფეიქ ვიდეოები და ასე შემდეგ, ხო? და კლასიკური პოლიტიკოსის რეაქცია რა იქნებოდა? ამის უარყოფა, ან დამატებითი რაღაც განცხადები და ასე შემდეგ და ვლადიმერ ზელენსკი აი სხვანაირად მოაზროვნე ადამიანი არის. გამოვიდა თვითონ იმაში, რა ქვია, ინტერნეტ სივრცეში თქვა, რომ ეს ძალიან უნიჭო დადგმული fake news-ებია ჩემზე, ამიტომ მე ვაცხადებ კონკურსს ჩემ ფიგურაზე fake news-ების კონკურსს ვაცხადებ და თქვენ უფრო ნიჭიერები ხართ მიმართა უკრაინელებს და თქვენ უფრო გასაგებად და უფრო კარგად გააკეთებთ ჩემზე fake news-ებს, ვიდრე აკეთებენ ჩემი მოწინააღმდეგეები და იმათ წინააღმდეგ საერთოდ არაფერი, ასე ვთქვათ, არ მოიმოქმედა, ხო? ეხლა კალამოისკი კი ბატონო ხა რა თქმა უნდა კალამოისკის ინტერესებშია რომ პრეზიდენტი გახდეს უფრო ზელენსკი და არა პარაშენკო და არა ისა რა ქვია ტიმოშენკო ამ თვალსაზრისით უჭერს მხარს რა თქმა უნდა შეიძლება სხვაებიც უჭერენ მხარს რაც მე არ ვიცი რაც შეიძლება სხვაები რომ უჭერენ ამაში ეჭვი არ მეპარება მაგრამ ასე თუ ესე კალამოისკის ფიგურა არის ხო იმიტომ რომ ის არის სერიოზული დიდი ფიგურა და ასე შემდეგ რაც შეიძლება იულია ტიმოშენკოს ესე იგი ვინ დგას ზუსტად იმდენი იმ ხელა ისტორია აქვს იულია ტიმოშენკოს პოლიტიკაში, ხო? მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ გამოვიდა ის პოლიტიკურ ასპარეზზე, ეს მაშინ უკრაინაში არა, მანამდე უკრაინაში მაშინ ელჩი გახდით და ძალიან კაი შთაბეჭდილება მოახდინა თავიდანვე. რომ ასე ვთქვათ, მისი პირველი ეს პრეს კონფერენციაც მახსოვს კარგად, მე შენახვედრი ვარ რამოდენიმეჯერ. ეს დებროპეტროვსკში თუ კიევშიო? არა, კიევში უკვე. ეს კიევის საერთოდ უკრაინის ასპარეზზე რო გამოვიდა, გახდა მე პარლამენტის წევრი, ჯერ იყო ბიუჯეტის საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. ხო, და იმდენი ხანია პოლიტიკაში, რომ ესე იგი, ვინ უჭერს მას მხარს ამ ოლიგარქიული ჯგუფებიდან ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ სერიოზული მხარდამჭერები ეყოლება რა. მოდით ასე ვთქვათ რა, ბევრი უკავშირებს მის სახელს ფირტაშთან, ლევოშკინთან, ანუ იმ ჯგუფებთან, რომლებიც გაზთან არის დაკავშირებული და
რუსეთთან ასე ვთქვათ, არა მე შორს ვარ იმ აზრისაგან რომ პუტინის აგენტიდან რაღაც არა, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ რეალობაში გაზის სფეროში რო ენერგეტიკის სფეროში ტიმოშენკოს ქონდა ინტერესები, ეს ფაქტი არის, ხო? კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს ფაქტი არის. ის ფიგურები, რომელიც ახლა შენ დაასახელე, ძალიან არაპოპულარული ფიგურებია უკრაინაში. ამიტომ ღიად, ასე ვთქვათ, არასდროს არ აღიარებს არავინ ტიმოშენკოს ბანაკიდან რომ ეს ხალხი მას მხარს უჭერს, თუმცა არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება, რა თქმა უნდა. მაგრამ მე ვიცი ძალიან კარგად ვინ უჭერს მხარს პოროშენკოს. პოროშენკოს უჭერს მხარს პოროშენკო. პოროშენკოს უჭერს მხარს პოროშენკო, პუტინი უჭერს მხარს, იმიტომ რომ პუტინმა ღიად განაცხადა, რომ ვისთანაც გნებავთ ვისაუბრებდა, ვითანამშრომლობ პოროშენკოს გარდა. პოროშენკოს გარდა, ხო, ეს არის ფაქტი. ხო, ეს არის ძალიან კარგი მხარდაჭერა. მე ვფიქრობ, პოროშენკოს აქვს ორი სერიოზული კოზირი, ორი სერიოზული ძალიან არგუმენტი. ეს არის აი პუტინის, ასე ვთქვათ, ამისთანავე დამოკიდებულება მის მიმართ. ძალიან ნავი პროპაგანდა მიდის რუსეთის. ეს მხოლოდ პოროშენკოს სასარგებლოდ მოხდა. ხო, და მეც რომელიც ვარ მეტნაკლებად კი არა საერთოდ ნეიტრალური ამ სივრცეში მე ყოველთვის ვეუბნები ჩემ უკრაინელ მეგობრებს და სხვადასხვა ფენებიდან და სხვადასხვა პოლიტიკური ძალებიდან ყავს მეგობრები, რომ იცით ძალიან ცოცხალი ქვეყანა მე არ ვიცი რა პრეტენზიები გაქვს. ცოცხლები ხართ რა პოლიტიკური სიცოცხლე. ჩვენთანაც რაღაც არის, ჩვენ უფრო ჭამობას გავს უკრაინასთან შედარებით, რა შედარება. უბრალოდ ზომებზე არ მიდის საუბარი, პროცესებზე, დინამიკაზე. ამდენად საინტერესო არის. ხო და ზუსტად ეგ არის, რომ მე რომ ხედავ ასეთ ანტიპოროშენკოს პროპაგანდას, მეც გავხდი პოროშენკოს ასე ვთქვათ, მხარდამჭერი სადღაც. ნუ ეხლა მე და შენ არავინ არ გვეკითხება. ხო, ჯინაზე მაინც ეს გადაწყვეტს უკრაინა, მაგრამ პოროშენკო ეს არის, ეხლა რაც შეეხება უკრაინას, უკრაინამ ხო პირველმა ამ პოსტტოტალიტარულ სივრცეში დაამკვიდრა მშვიდობიანი, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემის ტრადიცია, ხო? მე მახსოვს ძალიან კარგად ელჩათ რო დავინიშნე 94 წელს მივდიოდი რწმუნებების სიგელის გადასაცემად, დარწმუნებული ვიყავი, რომ გადავცემდი ამ სიგელებს კრავჩოკს. ხო? მაგრამ მოხდა არნახული რამე. პრაქტიკულად ყველა ელოდებოდა, რომ არავით არის შანსი კუჩმას არ აქვს, არაფერი, მაგრამ მოხდა ისე, რომ კუჩმამ გაიმარჯვა. სხვათა შორის დამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა კრავჩოკმა თვითონ. რომელიც არ შეეწინააღმდეგა ამას, მქონდა რა თქმა უნდა, მას ხა წარმოიდგინეთ 94 წლის უკრაინა, ხო, რა ადმინისტრაციული რესურსი და შემდეგ არ გამოიყენა ამ კაცმა ლეონიდ მაკაროვიჩმა კრავჩუკმა და სხვათა შორის უდიდესი როლი ითამაშა ამით უკრაინის ისტორიაში და დღემდე არის ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაფასებული და პატივცემული უკრაინელი პოლიტიკოსი კრავჩუკი. ხო, ეს ტრადიციები დამკვიდრდა მაშინ და ეს ჩვენამდე ეს ტრადიცია მხოლოდ 2012 წელს მოვიდა. ანუ წარმოიდგინე, ესე იგი 18 მოვიდა რომ თუ პრეცედენტი ფაქტი პირველი პრეცედენტი, მაგრამ იმის მერე რა ეხნება ისიც არ ვიცი და ამიტომ ხო, მაგრამ მე ხლა ვამბობ ისტორიულ წიგნებში ამ შეფასებას ვაკეთებ და რაც შეეხება პოროშენკოს მხარდაჭერ ფაქტორებს, რა თქმა უნდა, პუტინის ფაქტორთან ერთად ძალიან დიდი ფაქტორია ტომოსის მიღება. ამანაც ძალიან სერიოზულად გაუმყარა შანსები პოროშენკოს, იმიტომ რომ ეს პარტია მან ძალიან კარგად გაითამაშა. ნუ პარტია შეიძლება არ არის. ხო, ნუ პარტია არის, რატომ პოლიტიკური მაგრამ ძალიან კარგად, ძალიან ცოტა ვინმეს თუ ეჯერა, როდესაც იწყებდა ეს ამ მოძრაობას, რომ ეს დასრულდებოდა დადებითი შედეგით, მათ შორის უნდა ვაღიარო, რომ მეც არ მეჯერა. რომ ის მოახერხებდა ამის გაკეთებას ვიდრე არჩევნებამდე. მაგრამ მოახერხა და ეს არის ძალიან სერიოზული მისი მხარდამჭერი ფაქტორი. ანუ ასე თუ ისე ხშირად ამბობენ ჩვენთანაც ვინც ბოლომდე მე მგონი არ ერკვევა იმ სიტუაციაში რომელიც არის უკრაინაში ამბობენ რეფორმები არ ჩაუტარებიათ რეფორმები ბოლო რა არის რეფორმები და რა რეფორმებზე მიდის საუბარი რაღაც რეფორმებს კი ატარებდა მაგრამ ფაქტი არის რომ ასეთ სიტუაციაში თქვენი აზრი მაინტერესებს უბრალოდ ასეთ სიტუაციაში ეს ვიარი ცვლილებები, სისტემის ცვლილებები რამდენად არის შესაძლებელი, ვინც არ უნდა მოვიდეს ჩვენ ნახეთ. ზელენსკი კი
არა მარტო კოლომოისკი, მაგრამ კოლომოისკი ასე თუ ისე დგას. ტიმოშენკოს უკადრო დგას ოლიგარქიული წრეები, ისიც ფაქტი არის, პოროშენკო თვითონ არის ოლიგარქი. ვინც არ უნდა მოვიდეს, არ ჩანს ზელენსკი კიდო შეიძლება მცირე შანსი არსებობს, მაგრამ მაინც ფუნდამენტალური ცვლილებებია იმ სისტემის, რომელიც იყო ამის შანსი ამ არჩევნების შემდეგ რა შედეგიც არ უნდა დაედოს, არ ჩანს. ეთაპობით ამას. იცით რა შეასაქმე გელა ახლა არის ახლა უკრაინა ხო არ არის პირველი ქვეყანა, რომელმაც უნდა ჩაატაროს არჩევნები. მანამდე ჩაატარა ბევრმა სხვა ქვეყანამ, სხვათა შორის საქართველოსაც ჩაატარა და არანაკლებ კორუმპიული ქვეყანა იყო მეტი თუ არა. გახსოვს შენ 2002-2003 წლის საქართველო. ამბობენ ახლა ხშირად რომ უკრაინა დიდი ქვეყანა, ამიტომ იქ უფრო რთულია. პრინციპში სათუო თეზისია რა, იმიტომ რომ შეიძლება დიდ ქვეყანაში უფრო ადვილია ამ რეფორმების გატარება, იმიტომ რომ უზარმაზარი რესურსი და პოტენციალი აქვს. ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ხო? უკრაინა აწარმოებს 60 მილიონ, 70 მილიონ ტონა ხორბალს წელიწადში. ეს რამხელა სტრატეგიული რეზერვია. პრაქტიკულად ყველანაირი წიაღისეული აქვს უკრაინას გაზის და ნავთობის ჩათვლით. ეხლა ცოტა ვინმე მიცის რომ თავის დროზე მოსკოვის გაზიფიცირება მოხდა უკრაინის საბადოების ხარჯზე. უკრაინიდან ეწოდებოდა გაზი მოსკოვს და თავისი გაზიც აქვს და ყველაფერი. მაგრამ თავარი რა არის, იცი რომ? აი ახლა მაგალითად რო შეადარო კიევი და თბილისი. ან ზოგადად უკრაინა და საქართველო, ხო? ესე იგი დაინახავ რომ იქ ცხოვრების დონე და საერთოდ ასე ყოფითი, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა და რაღაცა უფრო მაღალია ვიდრე ჩვენთან. მაგრამ ოფიციალური სტატისტიკა რომ ნახო, გავგუნდები, იმიტომ რომ ერთ სულ მოსახლეზე შიდა ეროვნული პროდუქტი ჩვენთან არის $4100 და უკრაინაში 2600. ეს რაზე მეტყველებს? ეს იმაზე მეტყველებს, რომ დიდი ნაწილი უკრაინის ეკონომიკის არის ჭრილში და არ ჩანს. ხო? და ეს თავისთავად ეს ნიშნავს იმას, ეს არის ძალიან ცუდი სხვათა შორის, მარტო ეკონომიკურად კი არა, პოლიტიკურადაც ცუდია, იმიტომ რომ დიდი რაოდენობა ხალხის მთელი ჯგუფები არ აიგივებს საკუთარ კეთილდღეობას სახელმწიფოს კეთილდღეობასთან. და ეს ასე რომ არ ყოფილიყო, ისეთი ძლიერი სეპარატისტული მოძრაობები, როგორიც გამოჩნდა აღმოსავლეთ უკრაინაში და ყირიმში, არ იქნებოდა მაშინ სახელზე. ხო? ეს არის ძალიან სახიფათო, პირველ რიგში ეს ბრძოლა, მე საერთოდ არ მომწონს ეს ტერმინი ბრძოლა კორუფციასთან. კორუფციას კი არ უნდა ებრძოლო იმ მიზეზებს, რაც წარმოშობს კორუფციას. ხო და ამის ერთადერთი სივრცე და ასე ვთქვათ, კვებავი წყარო კორუფციის არის ჩრდილოვანი ეკონომიკა. თუ არ არის ჩრდილოვანი ეკონომიკა, მაშინ ბიზნესი არ იხდის ქრთამს და მაშინ არ არის კორუფცია. და აქედან გამომდინარე პირველ რიგში უნდა გაკეთდეს სერიოზული სისტემური საგადასახადო რეფორმა, რომ უკრაინის მსხვილ საშუალო და პატარა ბიზნესს მიეცეს საშუალება, რომ იმუშაოს სამართლებრივ სივრცეში. ამის გაკეთება არ მგონია, რომ უბრალოდ ეს ეჯახება ამ სერიოზულ ოლიგარქიულ ინტერესებს, რომელიც ჭარბობს უკრაინაში და რომელიც არ აძლევს საშუალებას, რომ ჩამოყალიბდეს კონკურენტუნარიანი ნორმალური, ასე ვთქვათ, ბიზნეს სივრცე. როგორც კი ეს ჩამოყალიბდება, მერწმუნედ, ისეთი ტემპით დაიწყებს უკრაინა წინსვლას და ზდას, რომ ამაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ არც ერთ ასე ვთქვათ, ოლიგარქი დაუძახოთ ამ მსხვილ მეწარმეს, ასე ვთქვათ. რომელიც პირდაპირ არის ხელისუფლებაში, ან უნდა ხელისუფლებაში მოხდეს, არ აწყობს ამ თამაშის წესების. ეს არის ეხლა მიაგენი და ჩამოაყალიბე შენ უმთავრესი პრობლემა, რომლის წინაშეც დგას უკრაინა. და ეს მარტო ჩვენ კი არ გესმის. ეს ესმის ყველას უკრაინაშიც. ძალიან კარგად ესმის ეს ხალხს, საზოგადოებას უკრაინაშიც ისევე როგორც საქართველოში არის ძალიან განვითარებული არასამთავრობო სექტორი, დამოუკიდებელი ექსპერტები, ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა უკრაინაში. ამიტომ ეს კითხვები ისმება ძალიან ღიად და დიდწილად, ანუ პრაქტიკულად მე ვფიქრობ, ხარისხი იმ პასუხების, რომელსაც შესთავაზებენ კანდიდატები ამ კითხვებზე, იქნება გადამწყვეტი ამ ბრძოლაში. Ну, რა თქმა უნდა, მეორე ასე ვთქვათ, საკითხია კიდე ამ არჩევნების შემდეგ რა მოხდება და ის გამარჯვებული კანდიდატი რას მოიმოქმედებს. მაგრამ დრო მოვიდა უკვე.
დრო მოვიდა და სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გრჩება, მაგრამ ამაზე არ შემიძლია რომ არ გავჩერდე, იმიტომ რომ პრინციპიალურ საკითხამდე ჩვენ მივედით ახლა. სხვათა შორის ეს პრინციპიალური საკითხი ჩვენთვისაც არის, მაგრამ ჩვენ არ დგას ასე მწვავეთ არა, ასე ღიად არ დგას. მწვავეთ დგას. ეგ მინდოდა მეთქვა მწვავეთ, მაგრამ ღიად არ დგას, იმიტომ რომ ერთი ოლიგარქია და ვითომ ის უფრო მარტივი პრობლემაა, ვიდრე რამდენიმე ოლიგარქიული ჯგუფი. მაგრამ ნახეთ, რეალისტები რომ ვიყოთ, არსებობს ერთადერთი ერთ-ერთი გამოსავალი გარე ძალის ჩარევა ამ სისტემის ნგრევაში. ანუ გარე ძალა უნდა აიძულოს უკრაინა სხვანაირად. გარე ძალა ამ სიტუაციაში მე ვგულისხმობ ან ევროპას, ან ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ არც ამერიკა და არც ევროპა არ არიან დაინტერესებული, ინტერესი არ აქვენ ახლა ასე ვთქვათ, უხეშად რომ ჩაერიოს. მაგრამ ჩარევა აუცილებელია გამოდის. თუ სხვა გზაც არსებობს. ვიცი რა შეასაკ, ჯერ ერთი უკრაინას ისევ როგორც საქართველოს ხელმოწერილი ასოცირების ხელშეკრულება, ხო? ეს ასოცირების ხელშეკრულება პრაქტიკულად არის განვითარების კონსტიტუცია, რომელმაც უნდა დაახლოვოს როგორც საქართველოს, ასევე უკრაინა ევროპულ სივრცეს. თავისი კანონმდებლობით, თავისი ტრადიციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძლიერი ზემოქმედების ბერკეტი, იმიტომ რომ იქ არის მექანიზმები, მაგალითად უმაღლეს დონის შეხვედრები, საბჭოები და ასე შემდეგ, სადაც განიხილება პროგრესი ამა თუ იმ სფეროებში, ამაზე არის დამოკიდებული ევროკავშირის დახმარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროცესი თავისთავად მიდის. არის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, ხო, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, რომლებიც აგრეთვე ასე ვთქვათ, უკრაინას ეხმარებიან რეფორმის გატარებაში და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც გადამწყვეტი ასე ვთქვათ როლი ამ რეფორმებში და იმაში თუ რომელ ქვეყანაში უნდა იცხოვროს ამ ხალხმა არის დამოკიდებული თვითონ უკრაინელებზე. თვითონ მათ უნდა გადაწყვიტონ როგორი ქვეყანა უნდათ და აქედან გამომდინარე უნდა გააკეთონ საკუთარი თავისუფალი არჩევანი. კი ბატონო, ეს არჩევანი დღეს არის რთული, ხო, მაგრამ ეს არის პოლიტიკური პროცესი, რომელსაც ალბათ ვერ ასე ვთქვათ, ვერ გადაახტება ეტაპს. სამწუხაროდ ბევრი დრო დაიკარგა, ჩვენ გევართ სხვათა შორის ამით ერთმანეთს, ხო, ჩვენც დავკარგეთ ბევრი დრო, დავკარგავთ ეხლაც. მე რომ მკითხოთ სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ეს სხვა განხილვის თემა უკრაინაც კარგავს ძალიან ბევრ დროს. იმედი მაქვს, რომ ეს არჩევნები იქნება ახალი განვითარების ეტაპის დასაწყისი უკრაინაში. იმედი ვიქონიო და პირობას ახლა ვთქვათ, რომ ამ არჩევნების შემდეგ აუცილებლად შევხვდებით ამ სტუდიაში და გადავიხილავთ უკვე შედეგებს. სიამოვნებით და არ არის გამორიცხული არც სიურპრიზები და არც პრინციპში, მაგრამ ერთი რამე ცხადია, რომ ამ სამ კანდიდატს შორის იქნება მთავარი ბრძოლა. დაუკვირდეთ მოვლენებს, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან, კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.